მოგესალმებით. მე ვარ თეა ინასარიძე და ამ პოდკასტში ვისაუბრებ ჯეინ ოსტინის ცნობილ რომანზე, რომელსაც ჰქვია სიამაყე და ცრურწმენა და მის ერთ-ერთ ეკრანიზაციაზე. ინგლისელი მწერლის ამ წიგნმა დაიკავა მეორე ადგილი მსოფლიოში საუკეთესო წიგნების რეიტინგში, BBC-ის ვერსიით. რომანი ძალიან ლამაზიანითაა დაწერილი. მსუბუქი ინგლისური იუმორი და საოცარი დიალოგები გასდევს მთელს ნაწარმოებს და განდომებს, რომ ბევრჯერ წაიკითხო. შეიძლება ითქვას, რომ ასეთი ლამაზი სიტყვები და ენა, რაც დამახასიათებელია ჯეინ ოსტინისთვის, ფაქტობრივად აღარ გამოიყენება თანამედროვე ლიტერატურაში. ამ წიგნის მიხედვით რამდენიმე ფილმია გადაღებული, მაგრამ ჩემთვის უპირობო ლიდერი არის 2005 წლის ეკრანიზაცია, რომელშიც მთავარ როლებს ასრულებენ კირა ნაითლი და მეთიუ მაკფეიდენი. ამ ფილმმა ბევრი პრიზი აიღო და სამართლიანადაც, რადგან წიგნის ასეთი იდეალური ეკრანიზაცია ძალიან იშვიათია. ფილმის პირველივე კადრი გიქმნის საოცარ განწყობას და ვიქტორიანულ ინგლისში გამოგზაურებს. წიგნის მსგავსად ფილმიც ბენეტების ოჯახის გაცნობით იწყება. შეუძლებელია ეს ოჯახი არ შეგიყვარდეს. წიგნი გვიყვება ბენეტების ოჯახზე, სადაც ხუთი ქალიშვილია. მისის ბენეტის მიზანია, რომ თავისი გოგოები წარმატებით, რაც შეიძლება სარფიანად გაათხოვოს. უფროსი დები ჯეინი და ელიზაბეტი უკვე ამასაკში არიან და ოჯახიც იგებს ახალ ამბავს, რომ მათ მეზობელ მამულში ჩამოდის მისტერ ბინგლი, მეგობართან, მისტერ დარსისთან ერთად. მისტერ ბინგლი არის ძალიან მდიდარი და წარმატებული სასიძო, და მისის ბენეტი ცდილობს რამენაირად შეახვედროს მას თავისი უფროსი ქალიშვილები. მე ძალიან მომწონს კირა ნაითლი ელიზაბეთ ბენეტის როლში. დაახლოებით ასეთი მყავდა წარმოდგენილი ეს პერსონაჟი. კირამ არა ჩაულებრივად გაითავისა თავისი როლი და სწორად მოიტანა მაყურებლამდე პერსონაჟის ხასიათი, გრძნობები და განცდები. ელიზაბეტი თავისუფლების მოყვარული, ძალიან პრინციპული და ძლიერი ქალია და სწორედ ამ თვისებების გამოა ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პერსონაჟი. რაც შეეხება მისტერ დარსის, მეთიუ მაკფეიდენს ეს როლი საოცრად მოუხდა, ნამდვილად არ არის ადვილი ამ პერსონაჟის ხასიათი გადმოსცე. მისტერ დარსი ძალიან თავისებური ადამიანია, საკუთარ თავში ჩაკეტილი. ის აანალიზებს ყველას, გარეგნულად არის ძალიან უხასიათო, ეგოისტი, ამაყი და უსიამოვნო ადამიანი ჩანს, მაგრამ შინაგანად სხვანაირია. ძალიან მიყვარს წვეულების სცენა, სადაც პირველად ვეცნობით მისტერ დარსის, მისტერ ბინგლის და მის დას. კადრში შემოდის სამივე ოღონდ მაყურებელი, ჯერ ზურგიდან ხედავს მათ. ძალიან ზუსტად არის გადაღებული ვიქტორიანული პერიოდის ატმოსფერო ამ ფილმში, თავისი კოსტიუმებით, დეკორაციით, სახლების ინტერიერით, დიალოგებით. ვიტყოდი, რომ თითოეული კადრი არის ხელოვნების ნიმუში. ულამაზესი კადრები მეხსიერებაში ძალიან დიდხანს გრჩება. წიგნში ძალიან ბევრ პერსონაჟს ვეცნობით. ეკრანიზაციაში ისე კარგად არ ჩანს ლიზის დამოკიდებულება მისტერ ვიქემთან, როგორც წიგნში. ფილმში თითქოს ნეიტრალურ დამოკიდებულებას იჩენს, მაგრამ წიგნში მას ძალიან მოეწონება მისტერ ვიქემი. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი სცენა ფილმში არის, როდესაც ლედი კეტრინი მიდის ბენეტების სახლში. წარმოიდგინეთ იმ პერიოდში რა რთული იყო შეპასუხება და როგორ ღირსეულ პასუხს სცემს ელიზაბეტი მას. არეუხეშება, ძალიან ინტელექტუალურად ელაპარაკება. ჩემი ფავორიტი მომენტი წიგნშიც და ფილმშიც ასევე არის სცენა, როდესაც მისტერ დარსი ელიზაბეთ სიყვარულს აუხსნის, მას ეჭვიც არ აქვს, რომ ელიზაბეტი მას უარს ეტყვის. ასეთი აზრიც არ მოსვლია თავში და რა ემართება, როდესაც ელიზაბეტი მას უარს ეუბნება. ჩემი აზრით ეს ყველაზე ეპიკური სცენაა, რომელიც უნდა ნახოთ და წაიკითხოთ. სწორედ ეს ხდება დარსისთვის გარდატეხის მომენტი, ის გაიაზრებს თავის შეცდომებს. ძალიან მომწონს ის, თუ როგორ იცვლებიან პერსონაჟები, როგორ ვითარდებიან, აღიარებენ საკუთარ შეცდომებს, სწავლობენ. სულ სხვანაირ მისტერ დარსის ხვდებით, როცა ლიზი მის მამულში მიდის. ელიზაბეთ ბენეტი ისეთი პერსონაჟია, რომელიც რამდენი დროც არ უნდა გავიდეს, ყოველთვის აქტუალური იქნება. ინგლისში ჯეინ ოსტინიც და თვით ეს რომანიც უკვე კულტად იქცა. ეს არის წიგნი, რომელიც აუცილებლად უნდა წაიკითხონ კლასიკური ლიტერატურის მოყვარულებმა.
გამომცემლობა პალიტრაელმა გამოსცა ახალი თარგმანი სათაურით ამპარტავნობა და ამოჩემება. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის და დროებით გემშვიდობებით.